Telavis municipalitetis sopel Qarajalashi khantris shedegat satskhovrebeli sakhli srulad daitsva. Am tsotebshi khantris lokalizebas mashvelebi tsdiloben. Khantris gachenis savaraudo mizezat elektrogaqvaniloba sakhildeba. Sakhlshi 22 adamiani tskhovrobda adgilze Telavis municipalitetis gamgebelits imqopeboda, romelits dazaralebuleb samsheneblo masalit dakhmarebas dapirda. Ханзари гача დაახლოებით 2 საათის წინ როგორც სახლის მეპატრონე აცხადებს სახლში იყო მარტო და სახურავიდან წამოვიდა ხანძარი სავარაუდოდ ელექტროსადენებისაგან ფაქტიურად დიანას არის დამწვარი სახლი დაახლოებით 250 კვადრატული მეტრია ხოლ გამოაგზავნი პოლიციას და მუნიციპალიტეტი უყიდის ყველა იმ მასალას რაც საჭიროა სახლის სახურავის და კარფანჯების გაკეთებისათვის როგორც ამომე დაახლოებით 22 ადამიანი ცხოვრობს ამ სახლში დროებით შევთავაზეთ რომ ქილი დაგვეყვანა, მაგრამ თვითონ გამოთქვეს სულ რომ ათესაებში და მეზობლებში გაათევენ იმ ღამეებს სანამ სახლი შერემონტდება. ხანძარი გაჩნდა დაახლოებით დღის 2-3 საათის მონაკვეთში ელექტროდენისგან სავარაუდოდ გაჩნდა ფაქტურად გადამწვარე სახლი მთლიანად. შეიძლება ითქვას რომ 100% საბედნიეროდ მსხვერპლი არ ყოფილა ჩამთავრდა მშვიდობიანად. ესე იგი ამჟამად მუნიციპალიტეტის გამგებელმა როგორც განაცხადა გარკვეულ თანხას მთავრობა გამოუყოფს ოჯახის ისე იგი მთლიანად აღდგენისათვის რაც შეეხება ეს მთელი სოფელი ფეხზე დგას ოჯახი მრავალშვილიანია ოჯახში ფაქტიურად ცხოვრობს 22 სულამდე პატარა ბავშვები არიან აგვნის ბავშვები არიან ყველანი საბედნიეროდ გადარჩენილები არიან სადო მიზეზი არის ესე იგი ხანძი ელექტროდენისგან გამოიწვია ყველა ფერმა მაგრამ მაქსიმალურ ენერგიას არ დავიშვილებთ იმისათვის, რათა ოჯახი მთლიანად ეს სახლი კარი აღდგენილიყოს 100%. ელექტროობისგან მოხდა ხანძარი. სახლში ცხოვრობენ დაახლოებით 21-22 ცხოვრობენ. თვითონ არიან სოციალურად დაუცველი. სახლი ფაქტიურად 100% არის დაზიანებული. გარეთ არიან დარჩენილები და არ აქვთ არაფრის საშუალება. ჩვენ გთხოვთ ჩვენს უფროსობას, ჩვენს მთავრობას რომ დაგვეხმარონ დაეხმარონ ამ ადამიანებს რათა გარეთ არ დარჩნენ ეს ადამიანები იმიტომ რომ ფაქტიურად აქ ცხოვრება შეუძლებელია და ჩვენ სოფელიც ყველანაირ გვერდში დაუდგება მაგრამ მთავრობის დახმარება აუცილებლად საჭიროა შიგნით ყველაფერი ოქროულობა ყველაფერი შიგნით დარჩათ რაც ჰქონდათ და არაფრის საშუალება არ აქვთ ფაქტიურად ამათ